რუსეთი პუტინის გარეშე ამ ლოზუნგით მოსკოვში ოპოზიცია ვლადიმერ პუტინის ინაუგურაციის შემდეგ პირველი მასშტაბური მიტინგი გამართა. მილიონიან მასშტაბით ათასი ადამიანი შეუერთდა მიტინგის მონაწილეებმა მოთხოვნები მანიფესტში ჩაწერეს. წინა დემონსტრაციებისგან განსხვავებით დღევანდელმა აქციამ ექსცესების და დაპატიმრების გარეშე ჩაიარა. Миллионы маршис монацилеებმა შეკრება დღის პირველ საათზე პუშკინის მოედანზე დაიწყეს. შემდეგ კი ოპოზიციის მხარდამჭერები სახაროვის პროსპექტისკენ დაიძრნენ, სადაც დღის ორის ნახევარზე მიტინგი იყო დაგეგმილი. მსვლელობა მოსკოვის მერიასთან იყო შეთანხმებული. Путини курдия და რუსეთი პუტინის გარეშე ამ შეძახილებით ოპოზიციის მხარდამჭერები პრეზიდენტის გადადგომასა და ვადამდელ საპარლამენტო არჩევნებს მოითხოვდნენ. ოპოზიციის ლიდერებმა კი მომიტინგეები ტრიბუნიდან გაამხნევეს. Мадлоба ყველა საქმოსთვის და იმისთვის, რომ რეპრესიებს არ შეუშინდით. Ეს არის ჩვენი პასუხი ყაჩეღებისა და ქურდებისთვის. ვისი ბუდეც კრემლშია. Мы предлагаем ჩვენ გთავაზობთ რუსეთს ჩამოვაშოროთ უზურპატორი, რომელსაც სურს სამუდამოდ მართოს ქვეყანა და გძარცვოს. მომიტინგეების რაოდენობაზე ხელისუფლებისა და ოპოზიციის წარმომადგენლების ინფორმაცია ურთიერთ გამომრიცხავი იყო. პოლიციამ 15000-მდე ადამიანი დათვალა მაშინ, როდესაც ოპოზიციამ 10ჯერ მეტი რიცხვი დაასახელა. Наш митинг проходит беспрецедентных условиях. ჩვენი მიტინგი უპრეცედენტო პირობებში მიმდინარეობს. მასობრივი ჩხრეკა, დაპატიმრება, სისხლის სამართლის საქმეები, მიტინგების შესახებ კანონში დრაკონული ცვლილებები. ეს ყველაფერი იმისკენაა მიმართული, რომ ჩვენი აქტივობა ჩაკლან. მაგრამ დღეს რეპრესიების საპასუხოდ მოსკოვის ქუჩებში 100000-ზე მეტი ადამიანი გამოვიდა. მიტინგის მონაწილეებმა თავისუფალი რუსეთის შესახებ მანიფესტი მიიღეს, რომლის ძირითადი მოთხოვნებია პრეზიდენტ ვლადიმერ პუტინის გადადგომა, ახალი საპარლამენტო არჩევნები, დემოკრატიული რეფორმები და საკონსტიტუციო ცვლილებები. მოსკოვის ცენტრალურ მოედანზე ანტისახელისუფლებო მიტინგის პარალელურად ვლადიმერ პუტინი კრემლის დარბაზში საზოგადო მოღვაწეებს ღირსების ორდენებით აჯილდოებდა. ეროვნული დღესასწაულის რუსეთის დღესთან დაკავშირებით კრემლში მიწვეულ სტუმრებთან რუსეთის პრეზიდენტმა დემოკრატიულ ღირებულებებზეც ისაუბრა. რუსეთის აწმყოსა და მომავალზე სხვადასხვა აზრი ისმის. ასეთი ცხელი დისკუსიები ნორმალური მოვლენაა თავისუფალ დემოკრატიულ ქვეყანაში. ჩვენმა ხალხმა სწორედ ეს კურსი აირჩია და დღეს ყველანი პასუხისმგებელი ვართ ამ არჩევანის სათანადოდ შენარჩუნებაზე. 12 წლიანი მართველობის შემდეგ ვლადიმერ პუტინი ხელისუფლებაში ყოფნას უცოტა 6 წელი კიდევ აპირებს. ექსპერტების აზრით, ძლიერი ოპოზიციონერი ლიდერის გარეშე კრემლი პუტინის გარეშე უპერსპექტივო მოლოდინია. Юлия Тимошенкос адвокатის სკანდალურ შედარებებს აკეთებს. სერგეი ვლასენკო უკრაინაში გამართულ ევროპის ჩემპიონატსა და 1936 წლის ბერლინის ოლიმპიადა შორის მსგავსებაზე საუბრობს. ევროპის ჩემპიონატის პარალელურად ტიმოშენკოს მხარდამჭერები მსოფლიოსაგან ყურადღების მიპყრობას აქციებით ცდილობენ. Украинის ექსპრემიერ-მინისტრის ადვოკატი სერგეი ვლასენკო მოქმედ პრეზიდენტს ფაშისტების მეთაურს ადარებს და დიქტატორის შესახებ საუბრობს. Olympics of 1936 წლის ოლიმპიადა ადოლფ ჰიტლერისთვის ძალიან ხელსაყრელი იყო. იგივე შემიძლია თქვა იანუკოვიჩზე, მისთვის საფეხბურთო ჩემპიონატი ძალიან კარგი საშუალება. ყოველი დიქტატორი ცდილობს ოლიმპიადან სპორტული ღონისძიება, მაგალითად ევროპის ჩემპიონატი, პირადი მიზნებისთვის გამოიყენოს და განაცხადოს, რომ ქვეყანაში დემოკრატია. უკრაინაში მიმდინარე ევროპის ჩემპიონატს ბოიკოტს უცხადებს გერმანიის კანცლერი ტიმოშენკოს ადვოკატის განცხადებით, ექსპრემიერ-მინისტრი ანგელა მერკელის გადაწყვეტილებას მიესალმება. უდანაშაულო ადამიანი უკვე 10 თვეა ციხეში ზის, ყველა აცნობიერებს, რომ ეს პოლიტიკური რეპრესია. ამ ყველაფერს არაფერი აქვს საერთო კანონსა და იურისპუდენციასთან. ადამიანი, რომელსაც უკრაინის პრეზიდენტს ეძახიან კლოუნივით, თამაშობს და აცხადებს, რომ ამ საკითხთან დაკავშირებით არაფერს შუაშია. ხარკოვის ავადმყოფოში მოთავსებული იულია ტიმოშენკოს მხარდასაჭერად მცირე მასშტაბიანი აქცია მოეწყო. მომიტინგეების საერთაშორისო საზოგადოების მხრიდან რეაგირებას ითხოვენ. იმედია, დასავლეთის ქვეყნები დაგვეხმარებიან და იულია ტიმოშენკოს გავათავისუფლებ. ის ჩვენი ლიდერია. ამ ქვეყანაში სიმართლეს ვერ იპოვი, ვერც დაცულად იგრძნობ თავს. ჩვენი მთავრობა კორუმპირებულია, ძალაუფლების სათავეში კრიმინალები არიან. იულიას დაცვას მთელი მსოფლიოსგან ველოდებით. იულია ტიმოშენკოს თანამდებობის ბოროტად გამოყენებისთვის გასული წლის ოქტომბერში შვიდწლიანი პატიმრობა მიესაჯა.